ყვავილის დასახელება და იქ იყო რაღაც ისეთი ტექსტები იყო და გაუგზავნიდი მე რე ის გამოგიგზავნიდა და აი ამ ტექსტებში უნდა გამოგეხატა ასევე ასე რომ აბა ეც ახლა რა თქმა უნდა მოტაცებაც იყო და რაღაცები ყველაფერი იყო ხო და მე რე სხვაჭერი ძალიან იყო მოდაში სახლებთან სიმღერა ეხლა მე მაგალითად ხო ჩემი მეგობრების მომავალ ცოლების ფანჯრებთან მე ამ ბერჯერ მიმღერია წავა წავიდეთ რა ბიჭებო რაღაცა და გამოვილიდი და გიტარა და ხო და გადმოდგარი იყო თელი სახლი და რომ დაამთავრებდით იმღერეთ ბიჭებო იმღერეთ და ესენი ყველაფერი არის უკვდავი ამიტომ ეს სუ იქნება ეს სუ იმღერებს ხალხი უბრალოდ ეხა აღარ არის საჭიროება რომ ფანჯარასთან იმღერო რა გერგო